აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ რუსლან აბაშიძემ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში აფხაზეთის მთავრობის მიერ 2022 წელს გაწეული საქმიანობის ანგარიში წარადგინა. მთავრობის თავმჯდომარემ აფხაზეთის მთავრობის ძირითად მიმართულებებზე, ინსტიტუციურ განვითარებას, გენდერულთა უფლებებსა და სამოქალაქო ინტეგრაციაზე ისაუბრა. საუბარი შეეხო მთავრობის სოციალურ-ეკონომიკურ პრიორიტეტებს, ჯანმრთელობის დაცვის, განათლებისა და კულტურის, ეკონომიკური საქმიანობის მხარდაჭერის, სოციალური უზრუნველყოფის და სპორტის მიმართულებით. რუსლან აბაშიძემ ასევე ისაუბრა ობრაიმ პროგრამებზე, რომელთა დაფინანსება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან ხორციელდება. შეხვედრის ფარგლებში აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ აფხაზეთის წარმომადგენლობითი ორგანოს შეკითხვებს უპასუხა. ჩვენ დეტალებში გავზიარეთ უმაღლეს საბჭოს წევრებს. ყველა ის საკითხი, რომელიც უკავშირდება ჩვენი მთავრობის სამოქმედო გეგმას და განხორციელებულ პროექტებს, გამართა ძალიან საინტერესო დისკუსია. საინტერესო კითხვები იყო დასმული, მნიშვნელოვანი მოვიტყოდი კითხვები დასმული სხვადასხვა საკითხებზე, რომელიც ეხებოდა განათლებას, ჯანდაცვას, სოციალურ-ეკონომიკურ მხარდაჭერას, ეკონომიკურ სტატუსის ამაღლებას და საზოგადოებას მიმართებაში და ჩვენ სრულყოფილად გავეცით პასუხები ამ კითხვებზე. ძალიან ბევრი საინტერესო ინიციატივა ამდია იყო გაზიარებული ჩვენ უმაღლეს საბჭოს მხრიდან და რაზეც ჩვენ დავფიქრდით, რომ გავაგრძელებთ მუშაობას ერთობლივად სხვადასხვა საკითხებზე. ყოველწლიურად წელიწადში ერთხელ მთავრობის თავმჯდომარე უმაღლეს საბჭოში წარადგენს თავის მოხსენებას. დღევანდელი მოხსენება იყო გამორჩეული, როგორც ჩემმა კოლეგებმა აღნიშნეს, ძალიან მაღალი შეფასება მისცეს ამ მოხსენებას, გაწეულ სამუშაოს და ასევე იმ გეგმებს, რომელიც არის დასახული მიმდინარე და შემდგომი წლებისთვის. რა კეთდება ჩვენი დევნილი მოსახლეობისთვის? რა კეთდება ოკუპირებული ტერიტორიაზე დეოკუპაციის მიმართულებით?